ჩვენ ძალიან გვაკლია მართლაც მიუკერძოებელი და დამოუკიდებელი მედია. Მე ასევე პირდაპირ გეტყვით, რომ ამ ქალაქში ამის დეფიციტი არ არის. Ძალიან ხშირად იწერება ისეთი ტიპის სტატიები და იწერება მასალები, რომელსაც აქვეყნებს ადგილობრივი ცალკეული ჟურნალისტები და ამასაც ვამბობ პირდაპირ, რომელიც პირდაპირ არის ტყუილი და არის სიცური. გადაუმოწმებელი ინფორმაციები. Მე ძალიან წუხვა, რომ ზოგიერთისთვის ჟურნალისტიკა ასოცირებულია საკუთარი პირადი ინტერესების და საკუთარი განწყობების განხორციელების საშუალებას. Მე ძალიან დიდ პატივს ვსვამ ჟურნალისტის პროფესიას. საყოველთაო ცნობილი ფაქტია, რომ გამორჩეულად კარგი ურთიერთობა მაქვს მედიასთან. Უფრო მეც გეტყვით და ეხლა მომეცა საშუალება ამაზე ვისაუბრო საჯაროდ და აქვე გეტყვით, რომ არაერთხელ სხვათაშორის ეს ხო ჩემთვის ერთ-ერთი საპატიო, ასე ვთქვათ, ჯილდო, როდესაც მედია საშუალებებმა რამდენიმე წელს იყო ესეთი გამომაცხადეს წლის საუკეთესო რესპონდენტად. Მხოლოდ იმიტომ, რომ კომუნიკაცია მედიასთან მაქვს ძალიან კარგი. Არასოდეს არცერთ მედია საშუალებასთან თვით ყველაზე, ასე ვთქვათ, სახელისუფლებო განწყობების მატარებელ მედიასთან არ მქონია კონფლიქტი და არ მქონია უთანხმოება. Არასოდეს. ერთადერთი და ძალიან გული მწყდება, რომ ესე მოხდა ადგილობრივ მედია საშუალებასთან, რომელიც წარმოადგენლებიც აქ არიან. Მე პირადად არ მაქვს მათთან ურთიერთობა, ზუსტად იმის გამო, რომ მიმაჩნია, რომ არაობიექტური და ძალიან მიკერძოებულია ის სტატიები, რასაც ისინი წერენ. ეს არის ჩემი პირადი პოზიცია, ძალიან პრინციპული, როცა ვხედავო, რომელიმე ჟურნალისტი ჩაათხალატობს პრინციპს, იყოს დამოუკიდებელი, კეთილსინდისიერად შეასრულოს თავისი მოვალეობა, ობიექტური ინფორმაცია მიაწოდოს მედიას, მე უბრალოდ ვთვლი, რომ ეს აღარ არის ჟურნალისტიკა და ვიტოვებ უფლებას, როგორც საჯარო მოხელე, თუ ეს არ არის ჟურნალისტური საქმიანობა და უკვე ატარებს რომელიმე კერძო რაღაცა სხვა ტიპის ინტერესს, უბრალოდ არ ქონდეს მასთან ურთიერთობა. ეს არის ერთადერთი შემთხვევა და ძალიან მწუხარეა, რომ ეს ერთადერთი შემთხვევა მოხდა სწორედ ამ ქალაქში. როგორც კი ეს ურთიერთობა ჩადგება იმ კალაპოტში, რომ შესაძლებელი იქნება ჩვენი ბიუროს თუ ჩემი როგორც საჯარო მოხელის ურთიერთობა უკვე მიუკერძოებელ და ობიექტურ მედიასთან, მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველაზე კარგი და ღია ურთიერთობა მაქვს სწორედ მედია საშუალებებთან. ეხლა ის, რომ ფოთში ცუდი ამინდი იქნება, ან მოიღრუბლება, ან მეტი ნალექი წამოვა, ან ვიღაცა ვიღაცას გაუბრაზდება, ვიღაცა ვიღაცასთან იკამათებს და რაღაც მოხდება, ყველაფერზე თქვა, რომ ეს დეპუტატის ბრალია, მე არ მემაჩნია, რომ ეს ჟურნალისტიკა და უკაცრავად, მაგრამ ვიტოვებ უფლებას უბრალოდ საერთოდ არ უპასუხო ესეთ კითხვებს ან ესეთ საკითხებს, იმიტომ რომ ჟურნალისტიკა არის ვალდებულება მიაწოდოს საზოგადოებას ობიექტური ინფორმაცია. ბოლოს სტატიაც კი, რომელიც წავიკითხე, ვიღაცა სადღაც თურმე უჩხუბია და ისეთ ინფორმაციაც იყო, მაგალითად ანი ჩაჩიბაიაზე წერია აი ამ სააგენტოში, ახლა რომელსაც ქალბატონიზე წარმოადგენს, რომ ჩვენ ბიუროში მუშაობს. ეს არის ტყუილი. არ მუშაობს, ეს არაჩვეულებრივი გოგონა ჩვენ ბიუროში. არის ახალგაზრდულ ორგანიზაციაში. აი ესეთ სრული ინფორმაციები, როდესაც იწერება, მე არ მემაჩნია, რომ ეს არის კარგი. ამიტომ მე უწევებია აზერბაიჯანში, რომ თქვენ გქონდეს მაქსიმალურად კარგი პირობები, რომ ისთვის რომ იმუშაოთ. მე უსურვებ ამ მედიასავს გაძლიერებას, რომ ტრიბუნა იყოს ყველასთვის, გაგვაკრიტიკეთ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში გაგვაკრიტიკეთ მე, როგორც დეპუტატი, თუ რამე არ მოგეწონებათ, იმიტომ რომ ჩანსადი კრიტიკა მიმაჩნია, რომ ეს არის ძალიან კარგი მეგობარი იმისთვის, რომ იყო პრიზმად. მაგრამ კრიტიკა არ უნდა იყოს თვითმიზანი იმისთვის, რომ შენ ასრულებდე ვიღაცის ინტერესებს. იყოს აი მართლა საშუალება იმისთვის, რომ ყველა ვისაუბროს ღია პრობლემებზე. მე მზათავარ ყველა კითხვაზე პასუხი გავცემ. მზათავარ ყველა საკითხზე ურთიერთობისთვის მაქ აბსოლუტურად ღია ურთიერთობა, გულწრფელი ურთიერთობა ყველა ჯგუფთან, მაგრამ ძალიან პრინციპული ვარ, როდესაც ვინმე გადაწყვეტს, რომ ჩემზე მოახდინოს რაღაცა შანტაჟი, ზეგავლენა, მე არ ვექვემდებარების ეწოლებს და არ ვექვემდებარები არანაირ შანტაჟს. აქ მაქვს ძალიან პრინციპული პოზიცია. ამიტომ ესა ჩათვალეთ, რომ ნებავ ჩემი ვთქვათ ისეთი როგორც დეპუტატის თვისება, რომელიც შეიძლება ვიღაცას არ მოწოს, მაგრამ მე პრინციპულობა ასე მიმეჩნია, რომ აუცილებელი თვისება საჯარო მოხელის. იმიტომ რაღაცა წესებს და სტანდარტებს პატივი უნდა ვცეთ და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ზათავარ ჯანსაღი ურთიერთობებისთვის.